Ზესტაფონელი ანა მარია კამოლაძე დეკლამატორთა კონკურსის შენ სისხლო ჩემო გამარჯვებულია. ამავე კონკურს კიდევ ერთი ზესტაფონელი პრიზიორი ჰყავს გიორგი ბოგვერაძე, რომელმაც მეორე ადგილი დაიკავა. კონკურსის საჩხერეში მუხრან მაჭავარიანის სახლ-მუზეუმში დიდი პოეტი საიუბილეო საღამოს ფარგლებში გაიმართა. პარალელურად ამავე პროექტის ფარგლებში კალიგრაფიის კონკურსიც ჩატარდა. საზეიმო დახურვა კი საჩხერლობის სახალხო დღესასწაულზე მოხდება. Არ მოველოდი იმას, რომ ავიღებდი პირველ ადგილს და ესეთ კონკურსებში, მე მითუმეტეს ეს კონკურსი, რომელიც მუხრან მაჭავარიანის სახლ-მუზეუმში ჩატარდა, ეს იყო კიდევ გამარჯვებულები და ამ გამარჯვებულებში კიდევ გამარჯვებული უნდა აერჩიათ. Ну, აი რო შევხედე ბავშვებს, ყველა კარგი ბავშვი იყო და თვითონ ჟიურიმაც ახსენა, რომ კი არის კარგი, რომ მე მაგალითად პირველი ადგილი ავიღე და ძალიან გამიხარდა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ იქ მყოფი ყველა ბავშვი გამარჯვებულია, რადგან გასახარი ის არის, რომ ამდენმა ბავშვმა იცის მუხრან მაჭავარიანი და ეცნობა და ამ ადამიანს ესეთი ახალგაზრდების ჩართულობით უკვდავება აქვს უკვე მინიჭებული, რაც არის ძალიან გასახარი. Ну, მე როგორც გითხარით, ძალიან გამიხარდა და პირველად მივიღე ესეთ მასშტაბურ კონკურსში მონაწილეობა. ჟიური იყო ძალიან კარგი, მინდა გითხრათ, ობიექტური ჟიური ყავდა. ჩემთვის ეს იყო ძალიან დიდი გამოცდილება, რადგან ესეთ ჟიურისთან, როგორიც იქ იყვნენ და ისეთი ადამიანები, ჩემთვის იყო დიდი გამოცდილება, რომ რას ნიშნავს იყოს სცენაზე, გიყურებდნენ ადამიანები და ესე ვთქვა, მაგალითი ხდები, როდესაც უკვე ეს ამდენი ჟიური, ამდენი ბავშვი და როდესაც უკვე პირველ ადგილს იღებ, ყველა გაკვირდება. Ну, დიდი გამოცდილება იყო მოკლედ. მე მითუმეტეს ასეთ მასშტაბურ კონკურსში მონაწილეობის მიღება და წარმატებებს უსურვებ ყველა მონაწილეს აბსოლუტურად და კონკურსს. მუხრან მაჭავარიანის ვითარც ამ თყვარი წავიკითხე და შეთავაზებები, რავია, ჯერ კიდევ არ ვიაზრებ რა, არ ვიცი რა ვთქვა. სხვადასხვა ღონისძიებებში ვიღებდი მონაწილეობას, მქონდა რაღაც პრიზები, ადგილები, ნომინაციები და არ იყო ჩემთვის პირველი, მაგრამ ასეთ მნიშვნელოვანი ჯერ არ ყოფილა არც ერთი. დარწმუნებული ვიყავ იმაში, რომ მე და ანა მარია პირველ მეორე ადგილს ავიღებთ, გავიყოფთ ერთმანეთში ამ ადგილებზე.